ხვალ 11 თებერვალს, როგორც საქართველოს, ასევე მსოფლიოს 80-ზე მეტი ქვეყანა, მათ შორის ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები 112-ის დღეს აღნიშნავს. Როგორც იცით, საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112 24 საათის განმავლობაში მთელი საქართველოდან იღებს შეტყობინებებს გადაუდებელი დახმარების შესახებ და გადასცემს შესაბამის საგანგებო სამსახურებს. Საპატრულო პოლიცია, სახანძრო სამაშველო სამსახურს და სასწრაფო სამედიცინო დახმარებას. Ზარი, რა თქმა უნდა, უფასოა და ირეკება იმ შემთხვევაშიც, თუ ტელეფონი ცალმხრივად ან ორმხრივადაც არის გამართული. Ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან 112-ის ხელმძღვანელი გიორგი არსოშვილი და ოპერატორი ანი გოგნაძე. Მოგესალმებით. Მადლობა რომ გესტუმრეთ. Წინასწარ გილოცავთ 112-ის დღეს. Თქვენ ხართ ადამიანები, რომლებიც ჩვენ სამსახურში არიან 24 საათის განმავლობაში. Ბატონო გიორგი, რამდენად მნიშვნელოვანია ამ დღის აღნიშვნა? Დიდი მადლობა, მოგესალმები ტელემაყურებელს. Ნამდვილად სიმბოლურად 11 რიცხვი მეორე თვე, ანუ 11 თებერვალი, ეს არის 112-ის დღე, რომელიც აღინიშნება ძალიან ბევრ ქვეყანაში, მათ შორის ხვალ ჩვენც აღნიშნავთ ამ დღეს. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე და ხვალინდელი დღე დაეთმობა კიდევ ერთხელ 112-ის ცნობადობის ამაღლებას. Იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის სამსახური, რომელიც 24 საათიან რეჟიმში მობილიზებული არის, რათა თითოეულმა მოქალაქემ მიიღოს ხისიერი და ადეკვატური დახმარება. Მე აუცილებლად მინდა აღვნიშნო, რომ გასულ წელს ჩვენ მივიღეთ 4 მილიონამდე ზარი, რაც საკმაოდ დიდი რაოდენობაა და საშუალოდ დღის განმავლობაში 11000 ზარია, რისთვისაც მე ყველა ოპერატორს, აი ამ თავდაუზოგავი შრომისათვის მინდა მადლობა გადავუხადო. Ჩვენგანაც მადლობა. Დიდი მადლობა თქვენ. Რა პროგრამით ხდება აი ამ ზარების მიღება და შემდეგ გადამისამართება? Მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ დანერგილი გვაქვს ამერიკული პროგრამა, პროკა, რომლის მიხედვითაც ყველა ტიპის ინციდენტი, რომელიც შემოდის ჩვენთან, პრიორიტეტების მიხედვით იყოფა და ამ პრიორიტეტების შესაბამისად გადაეცემა სათანადო სამსახურებს. Აღსანიშნავი არის ერთი გარემოება, რომელსაც აუცილებლად ხაზი უნდა გაესვას. Კერძოდ, მას შემდეგ, რაც ოპერატორი მისამართს გამოიკითხავს, ავტომატურად ეს მისამართი გადაცემული არის შესაბამის სამსახურზე. Ეს სამსახურები არიან უკვე მობილიზებულები, რა თქმა უნდა, და დამატებითი კითხვები უკვე რომელსაც ოპერატორი სვავს, ეს არის იმისათვის, რომ ჩვენ უფრო მომზადებულები მივიდეთ კონკრეტულ ლოკაციაზე. ხშირად ჩვენ გვაქვს ხოლმე შეგრძნება, რომ ამაში დრო იკარგება და ანუ სინამდვილეში ეს ყველაფერი პარალელურ რეჟიმში ხორციელდება, ხო? Ანუ სამსახურები მზად არიან და ხდება ინფორმაციის გადაცემა. Ფაქტიურად გზაში ხდება დამატებითი ინფორმაციის მიწოდება სამსახურებისათვის, ასე რომ მე ვთხოვ მოქალაქეებს გაითვალისწინონ, რომ მას მერე როგორც კი მისამართს გადმოგვცემენ, ჩვენ რა თქმა უნდა გადავცემთ შესაბამის სამსახურს, რომელიც მიემართება კონკრეტულ ლოკაციაზე, მაგრამ თავარი არის, რომ მოქალაქეებმა აუცილებლად მოგვაწოდონ დამატებითი ინფორმაცია ამ დამატებით კითხვებზე. Და შეგვიძლია არ ვიდარდოთ, რომ ამაში დრო იკარგება. რა თქმა უნდა, ამაში დრო არ იკარგება. Რამდენი სერვის ცენტრია საქართველოს მასშტაბით? Საქართველოს მასშტაბით ფუნქციონირებს ორი სერვის ცენტრი, რომელიც 24 საათიან რეჟიმში მუშაობს და ამ ორივე სერვის ცენტრში საქართველოს მასშტაბით შემოდის სხვადასხვა ტიპის შეტყობინებები. ეს იქნება საპოლიციო ხასიათის, სახანძრო სამაშველო ხასიათის თუ სასწრაფო სამედიცინო დახმარების შემთხვევების. Მე ვისარგებლებ თქვენის შემთხვევით, რა თქმა უნდა, ჩვენი მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანი არის და ამ მუშაობაში დიდი როლი მიუძღვის სწორედ მომიჯნავე სამსახურებს და მე მინდა ჩვენ მაშველებს უსურვო წარმატება ძალიან რთულ და საპასუხისგებლო მისიაში თურქეთის რესპუბლიკაში და ასევე მინდა ამ ტრაგედიასთან დაკავშირებით თანავუგზნო თურქ ხალხს ამ ტრაგედიის გამო.
Asarom, როგორც აღნიშნეთ, ჩვენ აქტიური, კომპლექსური მუშაობა გვაქვს სხვადასხვა სამსახურებთან, რათა თითოეულმა მოქალაქემ მიიღოს მყისიერი და მისთვის საჭირო დახმარება. Და ამ ყველაფერში ძალიან მნიშვნელოვანია ოპერატორის ადგილი და რგოლი, ხო ანა? Და ფიქრობ, რომ ძალიან რთულიც არის. Აი, რა არის თქვენი პროფესიის გამოწვევები? Პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. Operatorul are ძალიან stresul, და საპასუხისმგებლო სამუშაო, რა თქმა უნდა, მაგრამ სამუშაო დღის ბოლოს, როდესაც სიამაყით და სიამოვნებით, რა თქმა უნდა, ძალიან ემოციური არის თვითონ სამუშაო პროცესიც და სამუშაო დღის დასასრულს, როდესაც ბრუნდები სახლში, ძალიან სასიამოვნო არის, მიუხედავად დიდი სტრესისა, როდესაც იაზრებ თუ რამდენი ადამიანის დახმარება შეძელი ერთი სამუშაო დღის განმავლობაში. Რამდენი ხანია რაც ოპერატორი ხართ? Operatorul უკვე 4 წელია რაც ვარ და ამ 4 წლის განმავლობაში მივიღე უდიდესი გამოცდილება როგორც ცხოვრებისეული, ასევე სამუშაო კუთხითაც. Მილიონობით ზარი ახსენა ბატონმა გიორგიმ და მახსენდება ერთ შემთხვევა, როდესაც ჩემი შვილი ცხარეცრემლით ტიროდა და ვერ გავიგეთ რატომ და აღმოჩნდა, რომ მას დაურეკავს 112-ში და შემდეგ გაუთიშავს და ინერვიულა, რომ ტყუილად დარეკა. Როგორ ხდება ამ ინფორმაციის გაფილტრა? Არის ალბათ, ხო, ესეთი ზარებიც, აი, რამდენად რთულია და როგორ აკეთებთ? Თვითონ ზარი შინაარსთან გამომდინარე, ოპერატორისთვის ძალიან მალე ხდება ცნობილი ზარი მიზნობრივად ხორციელდება თუ არამიზნობრივად. Მაგრამ ჩვენ თითოეულ ზარს მართავთ სტანდარტის შესაბამისად, ანუ ოპერატორს არ აქვს იმის უფლება, რომ როდესაც ხდება, რომ გამოძახება არის ცრუ, ვთქვათ, არ გააგზავნოს იქ შესაბამისი სამსახურები. Ყველა მისამართზე აუცილებლად გადის. Რა თქმა უნდა, მაინც იგზავნება ადგილზე. Იქნება სასწრაფო, სახანძრო, სამაშველო თუ საპატრულო ეკიპაჟი და ადგილზე მისული ბრიგადა წყვეტს უკვე ამ გამოძახებას, იქნება თუ არა ეს ცრუ. Ეს გონია, რომ ჩვენი მოქალაქეების პასუხისმგებლობაც არის და მაყურებელს შეგვიძლია მიმართოთ, რომ უამრავი ადამიანი შრომობს და ნუ დარეკავთ ტყუილად 112. Სპეციალისტ ჩვენთვის ერთ-ერთი უმთავრესი გამოწვევა არის სწორედ არამიზნობრივი ზარები, მიუხედავად იმის, რომ 2021 წელთან შედარებით 26%-ით შევამცირეთ არამიზნობრივი ზარები სხვადასხვა ტიპის აქტიური კამპანიებით და მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი კამპანია, რომელიც მინდა აღვნიშნო 112-ის ცნობადობის თვალსაზრისით, ეს არის მოზარდების ვიზიტები 112-ში. Შარშან 4000 მოსწავლე სტუმრობდა 112-ს და მიზანი ამ ვიზიტების არის ძალიან კონკრეტული. Მოზარდებს ვასწავლოთ, როგორ უნდა იმოქმედონ კრიზისულ სიტუაციებში და რა შემთხვევაში უნდა დარეკონ 112-ში. Ასე რომ მე თითოეული მოქალაქის მიმართ მექნებათ ხოლმე, რომ გადაუდებელი დახმარების სატელეფონო ნომერი 112 გამოვიყენოთ მხოლოდ მიზნობრივად. Და ნუ დავკარგავთ ამ ადამიანების რესურს ტყუილ უბრალოდ. ქალბატონმა ანა მახსენა სტანდარტი. თქვენთან დანერგილია ISO სტანდარტი, ხო? კი ბატონო. მოგახსენებთ, მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის ყოველთვის საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის შესწავლა. Სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენ 2013 წლიდან გახლავართ უკვე ევროპის საგანგებო ნომრების ასოციაციის წევრები, სრულუფლებიანი წევრები, ვიღებთ შესაბამის გადაწყვეტილებას ერთობლივად სხვადასხვა ინოვაციების რეკომენდაციების დანერგვის მიზნით და ამ მხრივ სხვათაშორის უნდა აღინიშნოს, რომ ამ ორგანიზაციამ 2022 წელი საქართველოს კონტექსში ძალიან დადებითად შეაფასა და ცალკე სტატიაც კი მიეძღვნა საქართველოს 112-ს პანდემიის პერიოდში გატარებული აქტივობებისათვის. Ანუ მათ მიერ მუდმივად ხორციელდება მონიტორინგი. Რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. Რაც შეეხება უშუალოდ ISO სტანდარტებს, როგორც მოგახსენეთ, ჩვენთვის პრიორიტეტი არის ყოველთვის მაღალკვალიფიციური კადრების ყოლა სამსახურში. Ამ მხრივ ISO სტანდარტები, რა თქმა უნდა, უფრო მეტ პასუხისმგებლობას გვაკისრებს და მუდმივ რეჟიმში ჩვენ ვცდილობთ, რომ სხვადასხვა სახის პროგრამები განვახორციელოთ თანამშრომლებისათვის კვალიფიკაციის ასამაღლებლად. Კადრების მომზადება როგორ ხდება? Როგორც ვიცი, 2015 წლიდან ფუნქციონირებს სპეციალური მოსამზადებელი პროგრამა. Კი ბატონო, ანუ კადრების მომზადების მხრივ ჩვენ სხვადასხვა ეტაპები გვაქვს, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს გახლავთ
ასტორმეტის სასწავლო ცენტრი, რომელიც ამზადებს ასტორმეტის ოპერატორებს, დისპეჩერებს, სხვადასხვა დისციპლინებში, მათ შორის სტრესის მართვა, ეფექტური კომუნიკაცია. Მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენი სასწავლო ცენტრი არის უკვე აკრედიტირებული განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ და სერტიფიკატი, რომელიც გადაეცემა ოპერატორს, ეს არის სახელმწიფოს მიერ აღიარებული სერტიფიკატი და ასევე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ჩვენ გვაქვს დამოუკიდებელი პროგრამა ნებისმიერი მსურველისათვის, ვისაც სურს დაეუფლოს ოპერატორის პროფესიას, ჩვენ გვაქვს პროფესიული სასწავლო კურსი მათთვის და ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია დარეგისტრირდეს და მიიღოს ძალიან სპეციფიური ცოდნა იმ თვალსაზრისით, თუ როგორ უნდა იყოს ეფექტური ოპერატორი. Საინტერესოა ასევე, რომელ ფიქსირებულ არხებთან არის დაკავშირებული ასთორმეტი და სპეციალურ საჭიროებების მქონე ადამიანებისთვისაც არის ცალკე. Ამ ხრივ, როგორც მოგახსენეთ, საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის შესწავლა ჩვენთვის იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ დავნერგოთ სხვადასხვა ინსტრუმენტები, რათა უფრო ეფექტურად მოხდეს ჩვენთან დაკავშირება. ამ ხრივ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგად აპრობირებული ინსტრუმენტები, როგორც არის ეგრეთ წოდებული ქალაქის ტელეფონიდან დაკავშირების არხი, მობილური ტელეფონიდან, რა თქმა უნდა, 112-ის მობილური აპლიკაცია და მათ შორის ყველაზე განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი ინოვაციური პროექტი, ეს გახლავთ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის სპეციალიზირებული აპლიკაცია, როდესაც SMS-ის და ვიდეოზე არის გამოყენებით, მათ შეუძლიათ მოგვაწოდონ ჩვენ ინფორმაცია და ჩვენ ჩვენის მხრივ ისერად ვიქნებით მათ გვერდზე დასახმარებული. ძალიან დიდი მადლობა, კიდევ ერთხელ გილოცავ თვალინდელ დღეს. მადლობა, რომ ჩვენ სამსახურში ხართ. გაგვიძელით. დიდი მადლობა ყოველთვის, ვეცდებით ვიყოთ მოწოდების სიმაღლეზე და ყველა მოქალაქეს გაუწიოთ შესაბამისი დახმარება.